კორის კულტურის ცენტრიდან გათავისუფლებული ლიზა ყაზიშვილი სამსახურში აღდგენას ამჯერად სასამართლოს გზით ითხოვს. ყაზიშვილმა სარჩელი უკვე მოამზადა და კორის რაიონულ სასამართლოს მიმართა. მის უფლებებს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დაიცავს. შეგახსენებთ, ლიზა ყაზიშვილი კულტურის ცენტრის სასწავლო ნაწილის პოზიციიდან დირექტორმა გიორგი ნადიბაიძემ ერთი თვის წინ გათავისუფლა, მიზეზად კი აღნიშნული შტატის გაუქმება დაასახელა. გათავისუფლებული პედაგოგი კი განვითარებულ მოვლენებს მის პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებს. დიახ, მე დავპირდი საზოგადოებას, რომ ვიბრძოლებ ბოლომდე, რომ არ უნდა მოხდეს ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკური დისკრიმინაცია ადამიანების. მე უკვე მიუმართე სასამართლოს კულტურისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრის წინააღმდეგ სამართლიანობის აღდგენისათვის და ჩემს უფლებებს დაიცავს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია.